ვიყოფებით შენს პლანტაციაში ეხლა. ატმის პლანტაციაში. რამდენი წლის არის, როდის ჩაყარეთ, როდის გააშენეთ? ეს არის 3 წლის ატამი. ძალიან კარგად გამოიყურება, ძალიან კარგად. შესანიშნავი მდგომარეობა, ფიტოსანიტარული მდგომარეობა, დაავადებების მხრივ არაფერი არ შეინიშნება. აბა რა წაბლებს იყენებდით? სიხუჭუჭე მაინტერესებს ყველაზე საშიში. ლუთერი. დიახ. გამოვიყენეთ, ორი ტუსი გამოვიყენეთ, კაპტანი, იმიდან რომ იდეალური მდგომარეობა. მოგეხსენებათ, იყო წვიმიანი, ზამთრის ბოლოც წვიმიანი იყო და მთელი გაზაფხული და ტემპერატურის თამაში იყო მაღალი, დაბალი ტემპერატურა და რაც სოკოვანი დაავადებების განვითარებისათვის არის ხელსაყრელი პირობა. ზოლამ შედეგი გამოიღო. ეს არის ისეთი წელიწადი არის, წელს მიმდინარე წელიწადი, რომ ახლა რო პრეპარატი იმუშავებს, ეს არის გამოცდა სრული პრეპარატი. და ძალიან გახარებული ვარ, რომ კმაყოფილი ვარ. ამ კაცმა ბატონმა მიშა კირვალიძემ არჩევანი გააკეთა ჩვენს პროდუქტებზე და აქვს ესეთი შესანიშნავი მდგომარეობა. ნახეთ, ხო. ვენახშიც ძალიან დიდი შედეგები გვაქვს. ვენახში გამოვიყენეთ ძირითადად მაქსიმუმი გამოვიყენეთ. ხუთჯერ მაქვს მოწამლული ვენახი. ხო. და ერთი ეს მითხრა, ნაცარზე რას იყენებ? ფულპას. კი, გენაცვალე. სახეზე გვაქვს თვალსაჩინოება, მიშა, თქვენი ნაკვეთის სახით, რომ კარგი შერჩეული პრეპარატების, სწორი რეკომენდაციით, დროული გამოყენება პრეპარატების როგორ შედეგს იძლევა. მინდა გითხრათ, რომ ასეთი სურათი გვაქვს თითქმის მთელ კახეთში, სადაც კი არჩევანი გააკეთეს აგრობესტის პროდუქტებზე.